Parliamentis vice speaker is Gevolskis განცხადებით მარიხუანას მოხმარებაზე მკაცრი რეგულაციები წესდება. Როგორც ჟურნალისტებს ვოლსკიმ განუცხადა, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებული რეგულაციები საზოგადოებას ნარკოტიკული საშუალების გავრცელებისა და შავბაზარზე მოხვედრისგან დაიცავს. Ჩვენ დავიწყებთ განხილვას რეგულაციების საკითხთან მიმართებაში იმ წინადადებების, რომელიც გააჩნია შინაგან საქმეთა სამინისტროს. Ეს არის ძალიან მკაცრი რეგულაციები, რომელიც საზოგადოებას დაიცავს იმისაგან, რომ ნარკოტიკული საშუალება იქნეს გავრცელებული და გამოყენებული შავი ბაზრისათვის.